დაახლოებით 9:30 საათისთვის, 1 საათისთვის დაგვირეკა ჩვენმა წარმომადგენელმა სოფელ ნაოხრევიდან და გვითხრა, რომ მასზე, როგორც წარმომადგენელზე ახორციელებდნენ ზეწოლას, მუხარას, აგინებდნენ, ლანძღავდნენ, ემუქრებოდნენ, რომ საერთოდ გაგაგდებთო საარჩევნო უბნიდანაო და არაფერს უფლება არა გადიდადეთ და შორიდან გიყური რას გავაკეთებთო, აქ არ ახლოს არ მოხვიდებოდ და უნდათ რომ ფაქტიურად თავიანთი, ნუ აქ შემოდიან ადამიანები რამოდენიმეჯერ და ეუბნებიან, აიძულებენ ხალხს, რომ 41-ის გარდა სხვა კაცეთი ალმა შემოიხაზოს. ასეთი ფორმით ახორციელებენ ზეწოლას.